დაიწყო დასასრული თითქმის უნებლიედ. ზამთრის მინაჩვევზე მყინავს გაკვირვება. უკვე დავიკარგე სადღაც უსიერში, ახლა ისეთი მაქვს გულში გაციება, აღარც პოვნას ვითხოვ, აღარც მიმოვძახელს, ახლა მინდა მარტო დატირება. ვიცი სადღაც მთაში მარტო საყდარია, ქარნი იმ საყდარში ლოცვად მიმოდიან. ვიცი იმ ქარებში არის ჩემი ქარიც. ძაძა აცვია და ცრემლით სავსე კალთით. სანთლებს დაუყვება, სუნთქვას ამოაცვლის. მინდა ამ საყდარში სანთლის ჩამონაღვეც, თითებს ვაყოლებდე, ხელში მაკვდებოდეს მათი გაციება. ლოცვებს ვიძახოდე სიტყვებაბონა გლეჯს და ყელში გაჩხერილ ბურთს აღარ მაგონებდე. ვატყობ, ვერ ვეჩვევი მაინც დანაკარგებს. თითქო ნაბიჭები სამხრთო სერობიდან მიმოფანტული ვარ, მიმოკარგული ვარ. სადღაც უსიერში ალბათ საყდარია, ყველა დაკარგულებს იქით ეძახიან.